აქ ცოტა ძნელი გასასვლელია, მაგრამ მედი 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 მედი. დავაი. გაკაჩავ ძმა, ვიცი. გაკაჩავ, მედი. მედი, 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 მედი. ბიჭო, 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 მანქანა სადადის თო? არა, გაჩერდა. თუ შენ ახლა ამ ვიდეოს უყურებ და ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, აუცილებლად დაალაიქე პირველ რიგში ვიდეო, შემდეგ დააჭერეთ ცითო subscribe ლაიქს და გააქტიურეს არასხელა კი რათა არ გამოგჩეს ნებისმიერი ახალი დადებული ვიდეო შეტყობინება. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესეც მომდენო ვიდეო GTA 5-ის მოდების მოუჩი და მეგობრებო, რა თქმა უნდა, უნდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ვიდეო აუცილებლად და გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ ნებისმიერი ახალი დადებული ვიდეო შეტყობინება, ეგრევე მოგივიდეთ. აქვე გეტყვით მეგობრებო, რომ გუშინ დაიდო ვიდეო, სადაც თამაშდება $20, რომელსაც ათამაშებს უბრალოდ CS:GO ფასტი. გათამაშების წესები, რა თქმა უნდა, იმ ვიდეოში არის მითითებული წუთი და 55 წამზე და მე პირადად მაგ ვიდეოში ვათამაშებ 150 ლარიან 2 ლაი პლუსის ვაუჩერს. Ну, რა თქმა უნდა, თუ მაგ გათამაშებაში მონაწილეობა გინდათ, აღწერაში პირველივე იქნება მაგ ვიდეოს ლინკი. გადადით და ლაიქეთ ეგ ვიდეო აუცილებლად და მიიღეთ გათამაშებაში მონაწილეობა. გათამაშებაში მონაწილეობის წესები კი, რა თქმა უნდა, მაგ ვიდეოში იქნება ასახული წუთსა და 55 წამზე ზუსტად. და რას ვიღებთ მეგობრებო დღეს? როგორც ხედავთ მეგობრებო, ჩვენი ჩილიადის ტყე არის საოცრად გალამაზებული. ჩვენს არხს ემატება მეგობრებო ახალი მოუდი, მეტყევე კაცი, მეტყევე სოფლის ცხოვრება, რა ვიცი, როგორც გინათ ისე დაარქვით, ერთხელ ქალაქს არ ვეკარებით. ქალაქში არ ჩავდივართ, ვცხოვრობთ ჩილიადზე. ეს არის მეგობრებო ჩემი მოკრძალებული პატარა ხის სახლი, ეს არის აგრეთვე ჩემი შევროლეტი და ეს ნენელა ჩვენ, ანუ ვიმუშავებთ, ავაგროვებთ ფულს და ნენელა მანქანებს ვიყიდეთ, მე უფრო კაი სახლს ვიყიდეთ და ასე შემდეგ. ესე რომ თუ გინათ მეგობრებო ეს ეპიზოდები გაგზავნეთ, საუბრობთ და ლაიქეთ ვიდეო და დაწერეთ კომენტარებში. და ხო, დღეს რა ვშობით მეგობრებო კონკრეტულად? ახლა აქ მე სახლში ვაკეთებდი რაღაცებს და ანუ ნუ იქ ტრეილერების ტრეილერებში მუშაობ რა, ტრეილერის ძღოლი ვარ და ახლა მეთქი დავისვენებ რაღაც აქ ჩემთვის დაბლა. მოდი დაგათვალიერებინებ რა ჯერ ამ სახლს. ძალიან ლამაზია და ზოგადად ესეთ გარემოში ცხოვრება მეპირადად მომწონს, ანუ რეალურადაც სიამონებით ვიცხოვრობდი. ეს ესე ვთქვათ რედუდის ტყე, ხეები უფრო სწორად მაგონებს ბედაბირ კოლორადოს და აი ჩემი ოცნება ამართლა რომ მაგ ტყეში წავიდე და ვიმოგზაურო რა მან მაგ მიდამოებში. აქ რაღაცებს ვალაგებდი მეგობრებო, ეს გენერატორი დავდგია, მე ეს აღამოსრო წამოვალ სახლში ბენზინს მოვიტანო, აქ დენი მქონდეს რა. დუჟოკი უფრო სწორად, დუჟოკი მგონი გენერატორი ქვია მაგას ქართულად. ხო და მოდი ახლა მე ჩავდე მეგობრებო ჩემს ჯიბში, აქ პატარა ჩემი სახელოსნოა, ამ სახლს რამოდენიმე ჯერ კი არა და უკვე ბევრჯერ ნახავ ჩემს ვიდეოებში, იმიტომ რომ არ ვაპირებ ამ ეს ვთქვათ მოდის გაჩერებას. მე პირადად ძალიან მომწონს ეს მოდი და ვაპირებ რომ გავაგრძელო და უფრო მეტი ვიდეო გადავიღო. და წავედით, ხო, სახლი დავტოვე და ეხლა უბრალოდ წავიდე ხის გადამამუშავებელ ქარხანაში, უნდა მივიდე, ანუ ხეების რა. და ვიღაც აშენებს კოტეჯს რა, მთაში სადღაც და იქ უნდა ავიტანო ჩვენი ხეები, რომ იქ უბრალოდ კოტეჯი უკვე აშენებული აქვს, მაგრამ ხობისთვის ჭირდება მასალა და უნდა დავტვირთო ტრაივერი და უნდა ავიყვანოთ. საკმაოდ საინტერესო ვიდეო იქნება მეგობრებო, წინას არ გეუბნები და ასე რომ დაალაიქეთ. ხო, როგორც ხედავთ მეგობრებო, ძალიან ბევრი მაქა ნაშრომი ერთხვით ამ ტყეზე, რომ ესეთი გამხდარი იყო აკაურობა, ესეთი ტყე ნამდვილად GTA-ში რა თქმა უნდა არ არსებობს და ნუ ერთხვით ისე ყველაფერი ისე გავაკეთე, რომ ნამდვილად ამერიკაში გვეგრძნო თავი და ამერიკის რაღაც მოშორებულ სოფელში, სადაც ესე ვთქვათ რედუდის ესეთი ხეებია და просто კრიმინალით არის სავსე. ნუ ამერიკა ეხა იტყობა, რომ აგრეს როლები და რაღაცები არის. ოკეი, წავედით. წავედით, უბრალოდ ამათ არ დაგვარტყან. ეს ჩემი შევროლეტია, რომელსაც მოძრაობ რა, ხა სოფელში ამაზე მეტი მანქანა მგონი, მეგობრებო, მე არ მჭირდება და არც არის ალბათ საჭირო და ალბათ არც ვინ არ დაგჭირდებოდათ, რო იცხოვრებდით. ეგერ მეგობრებო, დაბლა დაინახავთ, ერთ-ერთი გადავიდეთ ეს პროცესზე. აქ არის ნავთობის გადა, ნავთობის კი არა და ზღვის, ასე ვთქვათ, პლიაჟს აკეთებენ აგერ აქ კარგს რაღაცას და აგერ ბორანი ყავს შეყვანილი, რომ ამოთხარონ. და წავედით, უამრავი ბევრი რაღაც დავამატე ერთი სიტყვით, მაქსიმალურად ეს თქვა ეს ტერიტორია მივამსგავს ეს სოფლის ხორებას და ყველაფერი ისე მოხდა დაგებული, რომ ვიცხოვროთ ისე მეგობრებო ამოუჩი როგორც ნამდვილად ამერიკელი კაცი იცხოვრებ და რაღაც ესეთ სოფლში. და ამას მე სოფლს ვერ დავარქმევდი, ქალაქს მრჩევნია 100000-ჯერ. აი სილამაზია, ძმაო, შეხედეთ პროსტა ბუნება, შეხედეთ ამ ხელა ხეები, რაღაც გიგანტური რედუდის ტყეები, ტყე უფრო სწორედ სასწაულია. აგერ აქ გზაზე ეს კაცი აქ რამდენი ხანია ყიდის ვაშს და რაღაცებს და როა და როა. ანუ ყიდის იქ რაღაცებს და მაგას უსიგნალებ ხოლმე რა. ოკეი, მე აუ ნახეთ, შეხედეთ პროსტა რა ლამაზი ტყეა, ბიჭო, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში მეგობრებო, თუ მოგწონთ ეს ტყე და ესეთი ცხოვრება და ზოგადად გავაგზავნოთ ხარ ეს მოდი. ოკეი, აქ არის ეს ესე ვთქვათ ჩვენი ოფისი და აგერ დგას ჩემი კამაზი. აგერ არის მეგობრებო ჩემი კამაზი, ამასაც ორიოდე ეს ტყით. აგიხსნით აქ რა ტრაილერები ყავს. ოკეი, გავაჩერო აი აგერ, ესე. დავკეტეთ.
ხო, ნუ აქ ჩემი კამაზი დგას თავისი პრინციპით, რომელიც ჩემი რა უბრალოდ კომპანიის კამაზი აქ, ანუ ნაქირავები რა, ანუ მამათი მძღოლი ვარ და რა ზამყავს ეს კამაზი მყავს მე ჩაბარებული წითელი კამაზი მე მომწონს. აგერ აქ ხეები უნდა შემოვალაგოთ, ზევით არის ქარხანა, სადაც ხეებს დამილაგებენ ახლა ავალზევით. ეს არის აგერ სკანია, რომელიც უკვე დიდრეისებზე დადის მეგობრებოდა, ანუ ეს სკანია მე არ ყავს ჩავარებული, პროსტა ეს ქალაქიდან ქალაქს ადის და მე ქალაქს უბრალოდ არ ვეხები, მე პროსტა ეს ტყეში ანუ ვიტასავებ აი ამ კამაზით. აყვავს მეგობრებო ახალი ურალი მოგეხსენებათ, ეს რუსული მანქანები ყავთ რა ჩამოყვანილი მაინც აქ ტყისთვის რაღაც გუგუნა რა. კი ხა უნდა თქენუდის და პეტერბიდის ჩამოყვანა, მაგრამ ნუ ძალიან ძვირი უშდებოდეთ და ნუ ეს ურალი ჩამოიყვანეს და ეს ურალი რა შეგეხმარება. სადმე მეგობრებო თუ გავიჭედებით მაგალითად კამაზით, ურეკავთ მძღოლს, რომელიც ამოდის ამ ურალით და გვეხმარება ამოსულაში, ეს ურალი მოგეხსენებათ არსად არ იჭედება. აქ ყავს მეგობრებო ზილი, ხო? თუ ესეც კამაზია, მგონი ესეც კამაზია. ამ გონი ესეც კამაზია. ხო, რავი, რაღაცა არის რა ესეც. აქ არის ესეც პროსტა რა, რაღაცები, ხუთები და რაღაცები თუ იქნება მთაში წასაღები და მაგისთვის არის რა. ნუ ჩვენ ახლა მეგობრებო, რა თქმა უნდა, გვჭირდება კამაზი, მოდი ჩავშდეთ. ხეებს ზევით აგვიტვირთავენ, საკმაოდ საინტერესო ცხოვრება გვექნება მეგობრებო აი ამ მოდებში. ყველაზე საინტერესო იქნება ჩემი ამ დროს, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი ენერგია დავახარჯე დღეს ამ თამაშის აწყობას. დავკოკო ცოტა გავახუროთ ზრავი. ჩავხედო ერთ წამი რა ძრავს ან და არ უნდა არა დაიქოქა ის უნდა ჩამიხედა რა დაიქოქებოდა. ავედი დავკოკოთ. ეჩადე. ეგ არის, წავიდა. წავიდა, მაგრა და მე ვასება რა. ეხა კამაზით პროსტა წარმოიდგინეთ რა ადგილებში უნდა ვიარო ეხა თქვენ პროსტა აზრზე არახათ. ესეთი ვიდეო ქართულ GTA-ში ნანახი არ გექნებათ. ანუ არც ერთ ქართულ YouTuber-ს არ აქვს მსგავსი მოდი გადაღებული. წავედით საინტერესო ცხოვრება გველის მეგობრებო წინ დღეს. აი ეგერ არის ხის გადამამუშავებელი ქარხანა, სადაც უნდა დამიტვირთონ ახლა ხეებით. აქ წრიან და წრიან ახლა ამ ხეებს, რომ ვა ვიღასას დავარტყი. გონი ბაჭია გავიტანე. ოკეი, კაი. ნუ ამ ხეებს აქ წრიან, მოგახსენებათ ეს ხეები მუშავდება და ასე შემდეგ და აქედან მე ქალაქში მიაქვს და რაღაცები. მე პროსტა დღეს ნუ იქითაც მიაქვს სოფლისკენ რაღაცები, ვისაც რაში ჭირდებათ. უბრალოდ მე დღეს მთაში მოგვ წასაღები. ერთ პიროვნებასთან რომელიც მაცოფოსურის კოტეჯი აშენა და ეხლა ჭირდება ღობე გააკეთოს ხის. აქ ცოტა მივარტყით კამაზი, მაგრამ არა უშავს. ეგ არის. ეხლა აი აგერ უნდა შევაყენო მე ზადნი, თუ ეს არა ესენი უნდა დამიტვირთონ, აი აგერაც გას. ოკეი, ვახ, ესე გავაკეთოთ. ნაიცადე ცოტა ზადნი მივაყენებ აქ კარგად, რომ კარგად ატვირთონ ეს მანქანა სად არის, ეს რობოტი რა წევს ამ ხეებს. იქით ხوار უნდა დავაყენო წინ ერთი წამი. ერთი წამი. ჩემი ძმა. იმ ხეებს იქ ვინდა მიტვირთავს. მოიყვან ხო? კაი, მოიყვანო მანქანასა დავტვირთავ. ოკეი, კაი, მივაყენებ ეგერ წინ და ისინი უნდა დაგვიტვირთონ ახლა ჩვენს ტრაილერზე. კამაზე იმიტომ ჩავაგდე მეგობრებო, რომ საკმაოდ დიდი ესე ვთქვათ პასატკა აქვს, საკმაოდ საინტერესოა და თან ხამაც საკმაოდ კარგი აქვს და ანუ ნუ ეს მაგის ჰენდლინგი და ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან რეალურია. ოკეი, ჩამოვიდეთ ახლა მეგობრებო და დავუცადოთ ახლა როდის დაგვიტვირთ ჩავხსნი ახლა უბრალოდ აქ მე პრინციპკას, იმიტომ რომ შეიძლება იმასაც ეგ არის. ხო და დავველოთ ახლა მეგობრებო როდის დაგვიტვირთავენ ჩვენს კამაზე აი ამ ხეს. всё ესეც ესე მეგობრებო დატვირთეს აგერ ხეები და ბეს кайხანი მოუნენ ბიჭები кайხანი აქ კარგადის დაიყარა ხო ამათი არა ნახე ბიჭო რა ვინ რა ბეტონი გააფუჭა ძამძიმე ხეები ერწყვით მეგობრებო და ძამ ფრთხელ უნდა ვიარო დღეს. წავედით დავკოკეთ ახლა ჩვენი კამაზი ისევ. ეგ არის. გავახუროთ, წავიდა. წავიდა, გავაჭერით. აბა მგზამ შვიდობისა მეგობრებო. საით უნდა წავიდეთ ახლა ჩვენ აი სადღაც ამ სოფელს უნდა გავმცდარიყავით. და სადღაც აი აქ არის ეს, ნუ კაი გზა ალბათ მახსოვს. იმედი მაქვს რომ მახსოვს მე ყოველ შემთხვევაში. მახსოვს გზა. თალკა გადარვიცი, მაგრამ აი ავალ ახლა ესე და ნენელა გზაში გავერკვევი ყველაფერში. წავედით, გავაჭერით, აი ძალიან მაგარია ესეთ გარემოში, ბიჭო, რა სიამოვნებით გადავიღებდი ძალიან მაგარ ვლოგს ესეთ ტყეში რა, აი. არ ვიცი, სიტყვებით ვერ აღწერ მეგობრებო, ისე მომწონს მე პირადად ესეთი გარემო. წავით, სამწუხაროა, რომ საქართველოში მსგავსი ესე ვთქვათ, ტერიტორია არ გვაქვს, სადაც რედუდის ხეები არის, მაგრამ საბედნიეროდ ულამაზესი და უმშვენიერესი ადგილებით ახსოვსია ჩვენი საქართველოც. ეხა ჩვენ რას ვაკეთებ, საითკენ მივდივართ? ამ გზას უნდა გავყვე, ხო?
კი, ამ ვიდეოს უნდა გავყვეთ ახლა იქეთ. აჰა, ვсё, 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 გასაგები ახლა საიდანაც მივდივართ. წავედით მეგობრებო, ესე წავიდეთ ნელა წინ ჩვენი კამაზით. ნელა მიდის ახლა ისეთი დაბკოლებული გზა აქ, არაფერი არ არის, ვერ გავძლოს, ალბათ უბრალოდ დახმარება არ დაგჭირდება. მაინც ახლა ამ გზაზე აქ პირველად მოვდივარ და წინ ყოველ შემთხვევაში არ ვიცით მეგობრებო, რა დაგხვდება, ამიტომ მოდი წინ ასარი დასვენებისგან თავი შევიკავოთ. აქ ესე კი მივდივართ. ოჰო, ბიჭები აგერ ველოთი გამოვიდნენ. გაგვატარეთ, გაგვატარეთ ერთი აბა. First person-ი ჩავიდეთ. რა ძერს კი რაღაცა. გაგვატარეთ. ბიჭებო, ბიჭებო, გამატარეთ ერთი წამი კაცო, რა მოგივიდათ ე? გამატარეთ ხა, ესე არ შეიძლება. ო, მოდი აქიდან გაგისტროთ მაშინ აქედან, თუ ესე არ მატარებთ. ჩვენ ახლა რას ვაკეთებთ? ჩაიდან გავდივართ. ჩოლებრივა დამგზიდან დაიცად ერთი წამი. ამგზიდან უნდა ავიდე მე ახლა. აუ, ბიჭო, გზა როგორ ვერ დავიმახსოვრეთო. ხო, ხო, ახლა აქ უნდა ავიდე და იქით უნდა გავაგზავნოთ გზა. აქ უნდა ავსულიყავი მეგობრებო. დავაი, წავიდა ბა და დაბლიდან უნდა მომეტე ხა. კაი, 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 არა, მიდი ველოსიპედით გატარებ, გატარებ. აუ, ეს ნახე სადადის. მან და მოდივარ მე, ბიჭო, გაიწერ წამი. დავაი, დავაი, წავიდა, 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 არაფერს არ გასდო. აუ, მიდი, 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 ნახე, ნახე, ბიჭო, აი ტყვილად, ტყვილად კი არ წამოვიყვანე ეს მანქანა, თო კი არა და კამასი. მაგარია რა, მაგარი ხო. აქ ის მანი ამოვიდო და ან ისა კიდე სკანია, ნახე, ბიჭო, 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 რა მხელახეები სადა აქ? ჩემი, ამით ესე ჩილიადზეც უნდა ავიდე ერთხელ, ან ჩილიადზე რამე ავიტანოთ კიდე, ან ჩილიადზე ბაზა გავხსნათ ჯარისკაცების ვაფშე და ჯარისკაცების ბაზაზე რამე ავიტანოთ. მაგარი იქნება. წავედით ამ გზით, მივდივართ აქ მეგობრებო, საკმაოდ აპასნი გზა ერთხელ და უნდა ვაკონტროლოთ რომ არ გადავარდეთ შემთხვევით. აი ესე ესე წავიდა. აი ეგარი, იმედი მაქვს კამაზის ხმა გესმით მეგობრებო, იმიტომ რომ საკმაოდ სასიამოვნო ხმა აქვს. ეფექტს ქმნის უფრო სწორად მეტს ჩვენი თამაშისას. ახლა ესე შემოუხვიოთ, ახლა ესე უნდა ავიდეთ, ხო? ო, აქ აღმართია, აღმართია, პოსტა ამის რამეს არ გავდოთ. წავიდა. წავიდა, წავიდა, წავიდა. მიდი, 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 მიდი. ცოტა უჭირს, ცოტა უჭირს, ცოტა უჭირს, მაგრამ ავიდა, ავიდა, ძმაო, ავიდა. ხა, ეს აკაჩერდებოდა, ეხლა ეს აკაჩერდებოდა. შანსი არ იყო, ძმაო. ეს ძველი მანქანები, ხო იცით, პროსტა სადადიან. ნუ ახაც კაი აღმართი გაიჭიდა ეხლა. ჩვენში როდა აუ, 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 აქ მაგარი აღმართია, მეგობრებო. მაგარი აღმართი, წავედი, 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 წავედით. მოდი, მიდი, მიდი, აწი, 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 აწია. მედი, მედი, მედი. ეგარი. ადის, ადის. ეგარი მშვენიერი ხარ. ვა, ხო, ახლა ამის გადავარდა პრინციპკა, ადის. ო, და ისე და ისე. აი, ცა, კაცო, რა მოვიდა პირველში გადავსო. ოპა, წავიდა. სიჩქარეში გადახრის ხომ ბირო აქვს, მეგობრო, უცოლ ტრაილერს ხარ გეგონოთ, რომ ამას ეგეთ რაღაც ვაკეთებდი. ოსა, ეგეთ ხმა ხო აქვს მანქანებს. წადი, ბიჭო, წადი. წავიდა, მიდი, მიდი, ეგარი, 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 წავიდა, წაიღო, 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 აიტანა. მაგარი ამორტიზაცია აქვს ისეთო, მაგარი. აი ესეთი ონლაინში რო იყოს, მაგრად გაასწორებდა, თუ აი ძალიან მაგარი. პროსტა წარმოიდგინეთ კამადასთან რო ეს კამადას ერთად რო აი ესე მოძრაობთ ამ ხელ ტრაილერები და რაღაცებით ესეთ ესე ტერიტორიაზე და ესეთი გრაფიკებით და ესე ტყეში მეგობრებო, რა თქმა უნდა. ახლა ჩვენ უნდა ჩავიდეთ აქეთ. ვсё, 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 გამახსენდა უკვე გზა აქეთ ის სოფელში ავდივართ, გიჟები სოფელში. იმდროს ბიჭო, ხე ავიტანე რა, მაგათან ხე დამობარეს და გამომეკიდე, ვერ მისცეს ვინ მიყავიდო. ეს ვინ ამოვიდა ალბათ ჩვენ, ანუ კამაზი რო დაინახეს ალბათ ის უნდათო რა ხის მოპარვაო ჩვენიო, ხეების, ხეებით ხოლმე მაგათ სახლები აშენებული. პროსტა აქ არ დაგვიგორდეს ახლა მეგობრებო ტრაილერი, აქ არ დაგვიგორდეს. აქ მგონი ავტობუსი ჩავარდი ხო ირაკლის ერთად ჩილიადზე ასმოს რო ვიღებდი და პროსტა რა განსხვავებულია ონლაინისგან ახლა ეს ტერიტორია. არ ვიცი ხარ ამდენ მაგარი განსხვავებულია, მაგრამ ეს არ ჩავარდეს აქ. აკაჩი, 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 ეგარი გენაცვალე. კამაზი ყველად კი არა ხარ ბიჭო. ნახე პროსტა ტრაილერმა აქ რა გააკეთათო. დავაი, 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 წავედით. წავედით ესე გავაჭერით კიდე. აკაც ცოტა ციცაბო გზა არის, აკაც არ გავიჭედოთ შემთხვევით. დავაი, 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 მიდი, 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 გაიტანა, გაიტანა, კაი ხარ, კაი ხარ გენაცვალე. ენაცვალე, თითო ლაიკი მეგობრებო ამ კამასეს დიდი გამძლეობისთვის. თითო ლაიკი. წავიდა, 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 წავიდა. ავიდა ესე, აქ შედარებით კარგი გზა, აქ შედარებით კარგი გზა. აქეთ რა ხდება? აქ ჯერ არაფერი. ეხლა რა ხდება? ეხლა აქედან ცოტა დაბლა ჩავდივართ. დაბლა კი არა, აიქით უნდა გადავხვიო, ხო ვიცი, ვсё, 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 იასნა მეგობრებო, გასაგებია ყველაფერი, აქ ცოტა ფრთხილად ჩამოვიდე. ეს პრინციპი გამოგზურეს აქ.
გავიჭრეთ, გავაჭრეთ და ეხლა აქ აღმართზე ავდივართ, ეს აღმართი ცოტა აფასნია და ისე და ისე აქარ ჩავარდეს, აქარ ჩავარდეს ჩვენი პრინციპკა, ზომ შვენიერია, შვენიერია და ანუ ხო რავი, 1000 იდეები მოგს მეგორო უბრალოდ დაწერეთ ამ ფერმერმა კაცმა, ანუ სოფელში მცხოვრება კაცმა, რა გააკეთოს, ადე მუშაოს, ძირითადად ეს გადაზიდვები უნდა ვაწარმოოთ რა. აქ ცოტა ძნელი გასასვლელია, მაგრამ მედი. დავაი. გაკაჩავ ძმა, ვიცი. გაკაჩავ, მიდი. მიდი. ბიჭო, მანქანა სადად ისტო? არა, გაჩერდა. მიდი, ცოტა გაკლია, ბიჭო, ბევრი არ გინდა. დავაი. გაი, ერთ წამი. დაიჭაბა პირველში. აგარი, წავიდა, მიდი. პირველში გადა, ცოტა მეგობრო, კარუბკას აქვს პრობლემა და მაგიტო იძახის. მიდი, კიდე ერთი. წავიდა, ეს ხის ხმარება რა გაიყო და თქმის დროს მეგორა უფრო გაჩავს ეს ტრეილერი. დავაი, მიდი ახლა ურალზე არ დაგვარეკინო რა, თორე იმას აქ რა მოიყვანს. ის რა გამოვიდეს და მაგან აქ ბენზინი დატოვოს, მაგრამ იმ სახლის რაც ფული უნდა მოგცენ იმათ, მაგ ხო დაგიხარჯა ყველაფერი აბსოლუტურად. ავიდა, აიტანა ძმა, პროსტა შეხედეთ სადამ მოიტანა მეგორებო ამხელა კამაზმა. ამხელა ტვირთით, ან რამდენ ტონა, რამდენი ის იქნება, აი ერთი ტონა იქნება ეს ხეები ტონა. ამხელა ხეები დაჩიხოს, შენ ახლა ეხუმრები მეგობარო? აგერ გიჟები სოფელი აგერა, აქედან ვინ რაღაცა მარგად მოგხედოს, აღარ დაგვაყაროს კიდე აქ გიჟები არიან ესენი მართლა და. წავიდა. აქ ცოტა აპასნი აღმართია. მიდი, ავა, მთავარია რომ გას არ აუშვათ. მიდი, ჩემი კამაზი, მიდი. კაი ხარ. აუ რა ლამაზი ხედია, ბიჭო, რა არ შეიძლება რო ესე გავაკეთო და ამთამაში შეგნით გავიჭითო, აი, პროსტ ამ ტყეში და რაღაცეებში შევხედო შეგნით, რამ სილამაზე ეს. ხო შეიძლება არა, მაგრამ არა, ძმაო, არა. აუ, ხა აქ უნდა ვიდე ძევით. ოპა. დავაი, მიდი, ხა შენ აქ ბახო აქ ახალამის გადავარდით. დავაი. მიდი, ადი. ადი. მიდი ბიჭო. მიდი. აუ, ვიღარ ადის. მიდი, ლანში ვნახოთ. წავიდა. მიდი. წავიდა. და მიდი ბიჭო. მიდი. აх, ჩემი. მიდი ბიჭო კიდე. წავიდა. ვიღარ არა და ვერ ადის. ვერ ადის, ხადაო? გავიჭედეთ მეგობრებო, არა და ნუ შორს კი არის ხან თულად ახლოსაც არ არის, სადაც უნდა მივიტანოთ, მაგრამ აუ ღადობ კამაზი ვერ ადის. წადი ბიჭო, ადი. ეს რა არის? თუ რაღაც შემთხვევით დავასპოვნე, რომელიც არ გჭირდება, ბოდიშ მეგობრებო, ხელი რაღაცას დამიჭირა. წადი. მიდი კიდე. აზრი არა აქვს, თულად ვაწოლებთ, ახლა დავსტუკავთ ამის რავს. მოდი აქ დაბლა, არ დამიგორდეს, გავაჩერო. აგავაკეთო ახლა თო. აგავაკეთო, არა და ბიჭო ახლოსაც არ არის თო, ეხა ხელი ახლოსაც არ არის, ეხა ხერე აკრო და ჩავცალოთ ახერხონ. არ ჩანს დაჟე იქით, ის ადგილი აღარ ჩანს აკიტო, რაღაც ჩორს არის რა. ოჰ, არა კაცო, არა, არ ჩანს. აუჰ. რა გავაკეთოთ ეხლა ბიჭო, რა გავაკეთოთ? იჭას ვაფშე აქ ტელეფონი ურალსო დაურეკოთ. აბარი, ბევერლი სამ დავრეკოთ, ხო? ბევერლი კა ჩანქსელა, სადარ ჩანქსელა ამ უნდა მოიყვანოს ურალი. დავიდა და დავრეკოთ, აბა. ო, ჩანქსელ, რა შვები? ბიჭო, რა ვიცი, გავიჭედე, გიჟები სოფელი როა, ხო იცი? მან დავარ ბიჭო, გავიჭედე იმით, კამაზით ამოვდიოდი, აქ ურალი კი აყენია დაბლა და რავიც კამაზით მოდიოდი, ხეები ამ მქონდა რა ვიღაცას ეგეთ დაჩაზე კი და სახლი აუშენებია ტყეში და ღობისთვის ჭირდებოდა მასალა, ხეები და რედუდის ხეები მქონდა და გავიჭედი აქ ასასვლელში, ვეღარ ადის რა. არა ბიჭო, ახლოსაც არ არის, აქ რო ჩამოცალო ვერ დახერხავს ვერც ვერაფერი და რა გავაკეთოთ? ქცალია შენ რომ მოხვიდე? კაი, მიდი თუ ძმა ხარ რა, მიდი მაშინ გელოდები, მიდი. კაი, ჩემი ძმა. ეგ არის, მოვალო რა მეგობრებო, ჩანქსელო მცალია ურალით ამბობა მაშინ ახლა აქ, აბა სხვა გზა პროსტა არ არსებობს მეგობრებო აქ რა. ოკეი, დავველოდოთ მაშინ ჩანქსელას.
ეხლა მეგობრებო, იხილავთ ამ ყველაფერს ჩანქსელას პერსონაჟის თვალიდან. ოკეი, ოკეი, წავედით, სად არის ამიკო? ეგერ ყოლი ამას ტრაილერი სად გაჭედილა, ბიჭო, კამაზით კიდე სადა მოსულა? მე ურალით მოვდივარ, მოკათვა ხშენი. ნახე პროსტა ურალი სად ავიდა და კამაზე სად გაიჭედა ჩემი. და ისე გას ჩამოვიდა ხიდან, არ გადახდა ეს ამბოს პატრონ ტრაილერი. პროსტა რუსულ ნომრებზე ამერიკაში მანქანა, ეს ცოტა ნიტო არის, მაგრამ ურალი არა ნაკირავები ყავს ალბათ ხო კომპანიას. წავიდა, აი ნახე პროსტა საერთოდ არ უჭირს მანქანას ასვლა. აუ, სად გაჭედილა ეს კიდე კარგად ასულა, მაგრამ ეს ვითომ არაფერი ისე ადის. ეს და დავიბოთ ბუ, შეხედე ბიჭო ამას საწამოწოლილა. შეხედე ამას ზადაწოლილა. დაი ძა ეს ამიკო ვაჭიროს მაგანა აქ. აი ისეთი. ამიკო. ამიკო. ძინო სამბატონს აი შეხედე. გაიღვიძე ბიჭო, გაიღვიძე, მოვე. ე ბიჭო, გაიღვიძე. ე, გაიღვიძე ბიჭო, რა დაგემართა? სად გაიჭედე აქ? აქ ბიჭო, რამ ჯერ ესეთი კამაზი რა, კამაზით რამ წამოგიყვანა? ჰა? დაიცადე ისინი არ გატნევენ ურალს, ანუ ურალით რო წამოსულიყო ხო შეიძლებაოდა? არ შეიძლებაო? აა, ოკეი, ოკეი. კაი, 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 ამოვიყვან ახლავე. დაიცა, შენ არ ენერგულო ბიძი არაფერზე ერთი წამი. დავაი, ჩავჯდეთ ახლა აქ. ეგ არის. ოპა, ავედით. მარტო ეთი 4 კიბე უნდა ავიაროთ რომ ჩავჯდეთ პირდაპირ. ამას ადგილიდან ახლა საერთოდ არ უჭირს მეგობრებო. პროსტა ურალი გავაფუჭეთ და დირექცია მოგვკლავს. ოკეი, ახლა ესე ჩავწიო დაბლა, კარგად აი ესე ძალ. ოო, ოო, აიც და აიც. გააჩერეთ მე ტრაილერი, გააჩერეთ. კაი, მივიტებ ახლა ჩავბათ როგორ ჩაიბავს, მაინტერესებს. აა, დავაი, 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 დავაი. ეგ არის ჩაიბა. შვენიერია, ცოტაში ის ისე კი არის, მაგრამ ჩაიბა, ჩაიბა, აყვანით აიყვანს. დავაი, ამიკო, შეხედე შენ იქი თუ არის რამე, ძინავს ამას კიდე ფეხზე ერთამით აიცა კაცო. დავაი, წავიდა. წავიდა. დავაი. დავაი, მიდი, მიდი, მიდი. მე დავაი, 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 ცოტა ამასაც უჭირს, ცოტა, ცოტა ამასაც უჭირს, მაგრამ აყავს, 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 აყავს. ადის, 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 ნუგეშენი, ავდივართ, ავდივართ ამ აღმართზე. კაია, დალაიქეთ მეგობრებო ვიდეო, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესოა და ისეც საინტერესო ეპიზოდები წინ ძალიან ბევრი გველის, ესე რომ თუ გინდათ კიდე ამ ფერმერი კი არა და აა, ესე ვთქვათ, მეტყევე კაცის ცხოვრება გადავიღოთ, ან რა ვიცი, თქვენ და არ ვქვით, რაც გინდა ის ამ კაცის ცხოვრებას. აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და დაწერეთ კომენტარებში, ეგ არის, ამოვედით, ამოვედით, მაგრამ აუ წინ კიდე დიდი აღმართია. კაი, აუწე ბიჭო, მთლიანად აღმართი და მე ამოვედი შენ. ეგ არის. წავიდა, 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 წავიდა. ეგ არის. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ამოვედით, ამოვედით, ამოვედით. მაგრამ მთლიანად აღმართი ავიყვან. დავაი, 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 მიდი, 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 ცოტა დარჩა, ცოტა. ცოტა ბიჭო. დავაი. აუ. აუ ურალი რა გინდა તો ამხელა კამაზი ნახე პროსტა სადაყავს ამას. დაალაიქეთ ბიჭო ეს ვიდეო როგორ არ უნდა დაალაიქოთ તો და როგორ არ უნდა გინდოთ ესეთი კიდე სხვა საინტერესო ეპიზოდების გადაღება. ნახეთ სადა მოიყვანა ამხელა ურალმა, ამხელა კამაზი თავის დატურთული ხეებით. აქედან უკვე აღმართი იწება და აქედან შენც კი დაიერეკები დაბლა პროსტა აქ ზევითვე ამოგიყვანა რა. ეგ არის ხო? ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. დავაი, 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 ცოტა, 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 აუ, აუ, რას ბუქსავს ამ ხელა ურალი? ეგ არის, ეგ არის. შო, აქ აქ უკვე შეგვიძლია გავჩერდეთ. ოკეი, კაი. შო. ვოტა. ეგ არის, აქ უკვე შეგვიძლია გავჩერდეს მეგობრებო. გადავიდეთ ახლა, ჩავხსნათ ჩვენი პრინციპი და აქედან თვითონს კიდე შובה დავლა. ახე, ამ ხელა სადა მომიყვანა, ბიჭო, იმის გამო ტიპი აქ იყო გაჭედილი, მაგრამ რა გინდა როქნა იქ ვერ ამოდიოდა საწყალიტო. ამ ხელა ტრეილერს ამ ვერც უკვე ვერ დააგორებდა ამიკო, ეს ჩანქსელიანია რო იცოდეთ ჩანქსელ. შენი სახე. ოკეი. ეგ არის, გავთიშეთ. შვენიერია. კაი, კაი, წავედი ჩვენ და ამ ალბათ მე თვითონ ამიკო წაიყვანს მაგას, წავედი. ავე დაბლავ ნახავ მაგას და ამ ალბათ ფეხით აბა რას იცავს. წავედი, წავედი გავაჭერი მე. აიდა. დავაი, დავაი, წავიდა. დავაი, ჩანქსელიანი გემშვიდობებათ მეგობრებო, აი ესე დაეხმარა 7 წლის ამიკოს აღმართის აზლევაში. ე ბიჭო, რანაირი კაცია ესეც? აქ კამაზი აგერ ამომიყვანა, ბიჭო, ჩამძინებია მე იქ ხის ზირას, დაბლა. ცოტა ვერ ვიყავი კარგათან კრაზენა მიკვინა და ცოტა ჰალუცინაციები მქონდა დაწყებული და აგერ აქ ვარი ხა, რაღაცა კაზანკი არა, რაღაცა მიკვინა ალბათ რომელზე. კი ამოუყვანია საღოს მოიმურავს, აგერ ახალი გავრელია აგერ და ამიყვანეთ გოზოვი და ვერ მოვატრიალებო ფეხითადი აქვე აქვე არის ისე და დავე დაერე გადაბლა. ყოჩახ ჩანქსი, ყოჩახ. ყოჩახ, ჯიგარი ხარ თმაო. ეგ არის. დავაი, ეს ეს ესე, ამოვიყვანე ჩვენი კამაზი, მე რა მოვიყვანე მამა ჩანქსელამ და მეხმარა თავის ურალით ამოყვანაში და წავედი, დავერეკეთ ისე მედია აღმართი არც დაღარ გაგვეჩითება.
წავედით მეგობრებო, წავედით. წავიდე ისე საწყალი კამაზი. და აღიძლა თავისი გზა და ეს ვიდეო ნამდვილადაც რომ დასალაიქებელია მეგობრებო, იმიტომ რომ ესეთი საინტერესო ეპიზოდები იყო აი აქ. აი დავაი დავაი ვა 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 აქ დაღმართ დაღმართზე არ დავგორდეთ, დაღმართზე არ დავგორდეთ, ფთხილად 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 და მგონი წინ არის ის კოტეჯი სადაც ხობები უნდა გააკეთონ. წავიდა პროსტა ესე ცოტა ფთხილად დავეშვათ. მაინც ახლა აქ არ გვინდა რა რაღაც ნიტოს აქციელები, ეგ არის. შენიერია წავიდა წავიდა ვა აგერა კარავი გაუშლიათ ბიჭებს კარავი და კოტეჯი სად არის თო? კოტეჯი უნდა იყოს სადღაც აი აქ. არა არა მეორე მთაზე არის ეგეთ. შეგერგოთ ბიჭებო, შეგერგოთ, არა, იქ არავში არიან, იქ რაღაც ცუც აკეთებენ ახლა ეგენი, ხო ვიცი მე და წავალ მაინც არში არ დამინახონ აქ. წავიდა, წავიდა, აუ, ახაც აღმართი, აქ იმედი არ გაიჭედება, მაგრამ არა, რატო არ გაიჭედება, მიდის. წავიდა, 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 ეგ არის. აა, ეგერ არის კოტეჯი, მეგობრებო, ძლივს, ძლივს ამოვედი, ძლივს, ამხელა გზა გაიარა, ძმო, ამხელა, კამაზმა რო აი იმ კოტეჯამდე ეს მიეტანა ეს ტურისტი, ეს ხეები. დავაი, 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 ჩავედით. წავედით, ეგ არის, შვენიერია. ეხა რა გავაკეთოთ? ეხლა აქედან წავიდეთ, აი ესე. კარგად, აქ აღარ უჭირს უკვე. აქ აღარ უჭირს, მაგრამ აქ აქა ცოტა ისეთი აღმართლია, მაგრამ აქ რაც გონით აბოლჯობია. წავიდა. წავიდა. მიდი, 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 ბიჭო, ეხა კიდე უროლზე არ დაგوارეკინო. ეგ არის, ავიდა აქაც, შვენიერია. ნუ ავედით უკვე რა მივიტანეთ, მეგობრებო, ჩვენი ესე ვთქვათ. ტვირთი დანიშნულების ადგილას რეისი შესრულებულია. ძან საინტერესო ევროტრაკ სიმულატორზე მეტად ეხლა მე აქ თამაში უფრო გამოიწერ და მეგობრებო ტრეილერით, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესოა და სიამაზრით საკმაოდ უცხო იყო ესე ვთქვათ ესეთი მოდი GTA-ში. მითუმეტეს ქართულ GTA-ში. ოკეი, აგერ არის ეს სახლი. აქედან ავალ ეხლა მე აი აქ. ეგ არის, სა ჩამოუცალო ეხლა მე ამას ეს ხეები ა. აქვე აქვე ჩამოუცვი სადმე აქვე. და ისა და ისა ძალიან არ დავგურდე. აი ეს ადმი ამბოლა კიმედი არა არა დაგორებით ხა ეს არ დაგორდება აქ კარგი ტრაილერია ეს ეგ არის დავა ეხა უკან ავიდეთ წავიდა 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 მიდი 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 აა კაი ბიჭი კაი ბიჭი კაი ბიჭი წავიდა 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 ეგ არის შო ნახე ნახე პროსეს ა დაატრიალა არა ტრაილერმა ეგ არის ოკეი მეგობრებო ჩავხსნე ხლა ჩამოვაცლევინე აქ ჩამოსულს უბრალოდ სწორედ მანქან ამ ეს ვქოთ ხებს და მერე დაბოშვებით დაბალა. ვაჰ, ერთი საათი წლიდი ძმო ამ ტურს დავიღალე აგერა დაიცალა ჩვენი ხეები აქ დასადებები. ნახოთ, აბა ერთი მეგობრებო აქ როგორი კოტეჯია შეგნეთ ერთი შევიხედავა. აუ, რა საყვარელი რაღაცაა და აუ, რა კარგია ნახე. აუ, რა კარგია ბიჭო, თან კომპიუტერი, ინტერნეტიც აქ და ჟე ტელევიზორი, რამე რომე, ძალიან მაგარი კოტეჯია, საღოლ, საღოლ. კარგი რაღაც მოუხოდია, პროსტა პატრონი არ არის აქ, მანქანა კი იყავს აგერ დატოვებული. აქ რა არის? აქ რა გაა ცხენისთვის ტაჩკა აგერ ვა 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 მოხოდილი გარე ტუალეტი აქ აბა ან ტუალეტის რაღაც ალბათ აა ეს ვთქვა წყალი სახლისთვის წყალი კაი მოხოდილი ზავიძენი აქ ნახე ოჩა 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 ბიჭი ოჩა კარგია კარგია მომეწონა ჩვენი რეისი მეგობრებო დასრულებულია და ეხლა მოდი დაბლა ჩავიდეთ მეგობრებო ჩვენი ტრაილერით საიდან ჩავიდე ხო მე აქ დაბლა. ნუ კი ვიცი ხო საიდან უნდა ჩავიდე, წავედით. რავიდა ესე თქვა, ჩამოცლილია ეს და აქედან უკვე შეგვიძლია რიხინ რიხინით დავაწვე და ჩავიდე დაბლა რომ დავაყენოთ ეს ტრაილერი რა. წავედით, აუცილებლად დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეო, კიდევ ერთხელ შეგახსენებით და თუ გინდათ გათამაშებაში ჩართვა რომლის წესებიც გუშინ და ეს თქვა ვიდეოში CS GO-ს ვიდეოში ვახსენე, აუცილებლად გადათახტერა შემდეგარე პირველი ვენინგსა უყურეთ ვიდეოს და მიიღეთ გათამაშებაში მონაწილეობა, რაც შესაძლოა მისცეთ გაძლოს იმის შანსს რომ მოიგოთ $20 CS GO ფასის აკაუნტზე, რომლის გატანაც შეგიძლიათ ან კიდე სკინების ყიდვა ან რავი რაში გინდათ იმაში დახარჯოთ მაკბურს, ან კიდე აა 102 ცალი 150 ლარიანი ვაუჩერი აი პლუსის რომელსაც მე ვათამაშებ. წავედით. დავიდა. ოკეი, ოკეი. კარგი, მეგობრებო, დაბლა რო ჩავალოკე დავასრულე მე ჩემს ეპიზოდს. რა თორე აქ ეხლა ამ გზას ისევ თავიდან ხوار გაყურებინებ და აქ როგორ მოვედა წასვლასაც ხوار გაჯვენებ ეხლა მე თქვენ თავიდან არა. დავედით. აქედან კი მივდივარ ეხლა ჩაოლბროდ არაფერი აღარაა საჭირო იგივე გზაზე მივდივარ და დატურთული არ ვარ თან და ნახე პროსტა როგორ არის. აქ იმენა ვახ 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 არა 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 შენი აიცა დაიცა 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 ერთი წუთი აქ ეხა ცოტა ნიტო თემა მოგვივიდა მეგობრებო ნიტო თემა წავიდა გაჩერე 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 წავიდა წავიდა აუ გავიჭედეთ გავიჭედეთ
გავიჭედეთ, მაგრამ ადის, ადის. ა ვერ ადის. ოკეი, კაი, აი იქნება მაგითო მოცადოთ ახლა რაღაც წინიდან დავაწვით. აი ესე გავაკეთოთ ახლა ჩვენ რაღაც და წავიდა ანარა და მოდი კაი დაურეკავ ისე ჩანქსელას ურალით მოვიდეს და მომიყვანოს და მაგას რო არ ველოდოთ და ეს ვთქვათ უკან წასულის გზა მეგობრებო თავიდან რო არ გაჩვენოთ მოდი აქვე დავასრულოთ ჩვენი ეპიზოდი რა აქვე ვართ და აქვე დავასრულოთ იმედი მაქვს მეგობრებო მოგეწონათ იმედი მაქვს თქვენთვის საინტერესო იყოს ჩემთვის რაც შეიძლება უშუალოდ თამაში იყოს საკმაოდ საინტერესო და ეს ვთქვათ მარტო ვიდეოს გადაღებით არ მიმიღი ამ თამაშში სიამოვნება რა თქმა უნდა მის ტარებით გზა მომეწონა მომწონს ეს გარემო ტყე და ასე შემდეგ თოგინათ რომ მეგობრებო გაგძლდეთ მსგავსი ეპიზოდები და ეს თქო ტრაილერის რეისები ესე თებში და მსგავსი თქო დაძაბული სიტუაციები კიდეს ამოყვანა ურალი დახმარება კამაზით დახმარება და ასე შემდეგ და ალაიქეთ აუცილებლად ვიდეო გამოიწერეთ არხი რომ რო დაიდება ეგ ახალი ეპიზოდი აუცილებლად უყუროთ ეს ვიდეო თუ 2000 ლაიქზე ძალიან გამიზრდება და აუცილებლად უყუროთ იმ გუშინდელ ვიდეოს რომლის ლინკიც პირველივე იქნება აღწერაში ანუ შესაძლოა კომენტარებში წავპინო. აბა ჰეთ აბჰოთ, შევდა არ დამანახო და დროებით მეგობრებო და კომენტარებში აუცილებლად აწერეთ რა გააკეთო შემდეგში ჩვენმა მეტყევე ფრანკლინმა.